Депутатებს 12 აპრილის მუქარა დღეს აუსრულეს და უმრავლესობის 12 წევრს ხელფასი დაუკვიტეს. თანხის საერთო რაოდენობა 30,000 ლარს აღწევს. ჯარიმებისგან შემოსული თანხა ინგილო ბავშვების განათლებას მოხმარდება. Ეს რეგლამენტის დარღვევისთვის კანონმდებლების დაჯერიმების პირველი შემთხვევა არ არის ამავე თანხებით პარლამენტის ტერიტორიაზე მდებარე ეკლესიას შეკეთდა. 29,000 ლარი депутатების ჯიბიდან ინგილო ბავშვების სწავლას მოხმარდება. Парламентის ხაზინადართა საბჭოს ეს გადაწყვეტილება დღეს გახდა ცნობილი. Უმრავლესობის 12 წევრს ხელფასის დაკვეთით 12 აპრილის ხდომაზე მას შემდეგ დაემუქრნენ, რაც ქართული დასის ლიდერმა ტავლოზე ასახულ ფორუმსა და депутатების რეალურ რაოდენობას შორის სხვაობა აღმოაჩინა. Ძალიან პატრიოტული საქმეა, ძალიან მომწონს და ამიტომ მაქსიმალურად შევეცდები, რომ მაქსიმალურად ბევრი თანხა მიმართო ამ ფონდში. Ეს უფრო სამართლიანი იქნება, ვიდრე ის, რომ ბობოხიძე და მისი მაგვარი პარლამენტის წევრი აცდენდნენ ასე იგი სხდომას და ამ დროს მიუხედავად ამისა უშრომელ შემოსავალს იღებენ. Აკაკი ბობოხიძე უმრავლესობის 12 წევრიდან ერთ-ერთია, ვისაც დაწესებული სანქცია შეეხო. როგორც პარლამენტარი ამბობს, ქართველ დეპუტატებს ხელფასის მარტივად დათმობის ფუფუნება არ აქვთ. Არც დეპუტატს არ აქვს იმის მდგომარეობა, რომ ესე ადვილად გაიმეტოს დასაკვირად ხელფასზე. ცუდია, როცა გეკვირდება, კარგია, როდესაც ისეთ საქმეს მოხმარდება, როგორც ზემოთ აღნიშნული ინიციატივა. ბობოხიძე ერთადერთიცაა ხელფას დაკვირულ დეპუტატებს შორის, ვის ინახავს დღეს პარლამენტში შესაძლებელი აღმოჩნდა. Მომავალი მოწვევის პარლამენტის შეკრების შემდეგ ამოქმედება ეს ახალი რეგლამენტი, იქ ჩაწერეს, რომ სხდომები დაიწყება 12 საათზე. Ეხა ესე იქნება, ამიტომ ჩვენ ძილისთვის და სიზმრებისთვის უფრო მეტი დრო მოგცა ჩვენმა ძვირფასმა კომიტეტის თავმჯდომარე მალდობა ქალბატონ ხათუნას ამისთვის. ოპოზიციის მიერ გამოვლენილი კანონდამრღვევი კანონმდებლები 12 აპრილის ხდომაზე კენჭისყრის ჩაშლის მიზეზად იქცნენ. როგორც ცნობილია, ხელფასი იმ დეპუტატებს დაუკვიდეს, ვინც ხდომაზე არასაპატიო მიზეზით არ გამოცხადა და პულტი კოლეგებს დაუტოვა.